ერთო გაუჭirdება და რო უჭirs ხოლმე ეს მაშინ ჩნდება ისეთ უფრო მეტი ფიქრი უფრო მეტი წინააღმდეგობა აი როგორ უნდა მოიქცეს თქვა ხალხი რო უკეთესობა რაღაც გამოსავალი რო ნახონ მეტი დატვირთვა ეძლევა ისეთ ეს იმას არ ნიშნავს რომ თქვა თამარის ეპოქაში ჩვენ რო ჩვენი პირველი წარი თქვა უდიადეს იმდენად ყავდა რუსთაველი არ გამ ეს ერთმანეთს კი არ გამორიცხავს შეიძლება ერი იყოს თქვა ძალიან კარგი დღესი და ყავდეს სამ დროს წერილი მაგრამ როგორც წესი ისე გაჭირვების დროს მეც ფიქრობ საერთოდ როგორც მე უკვე აღნიშნე მეტი დაძაბულობა აქვს მეტი ფიქრი აი ეს კიდე აი ეგრეთ წოდებული ცენზურა რო არსებობდა იქ მწერალი ვალდებული ისეთ რა შეიძლება და უბრალოდ დაეწერა თავისი სათქმელი ეს ცენზური რო არსებობს ყოველ წერალში ეს ყოველთვის ზის რომ აი ვთქვათ მოატყუოს ეს ცენზური რა მხრივ იმიტომ ცენზური მაინც შემოწმებელი რაღაცის სხვა არის და ამ დროს ის იგონებს ახალ ფორმებს ახალ ხერხებს რაღაცის და უფრო დიდრდება ეს ძალაუნება ან გადააქვს ეს სხვა გამოგონილ სამყაროში მოქმედებები და აი ეს ესეთი გაჭირვება მე მას კი არ ვძახი რომ კარგია მეთქი მაგრამ ამ შემთხვევაში ეს ძალიან უჩვეულოდ კი ჟღერს მაგრამ წერლისთვის და შემოქმედისთვის აი ვერდის დროს როდესაც იტალიას ძალიან უჭირდა აი ეს ნაბუქოდონოსორი მისი პირველი ოპერა პირველი არა ერთ-ერთი პირველი ოპერა სწორედ გადაიტანა ძველ ბაბილონში ესეთ ეს დაემთხვა რომ კინაღამ არ შეიტანეს თავის იმნათ არ აღიარეს ეს ცნობილი გუნდი როა ეს გუნდი ისეიდო იტალიელი ხალხის ტკივილი და ამ დროს იქ სხვა ხალხი ასრულებდა ამ გუნდს სხვა ხალხი მღეროდა თითქოს და მხოლოდ იმიტომ არ გახდა ეს იტალიის სიმნი რომ მაინც იქ იმ ოპერაში იტალიელები არ მღეროდა ასე რომ ეს გაჭირვება და გაპარტახება ისე ვიმეორებ ჩვენ არ მოგვენატრება ეგ მაგრამ რა თქმა უნდა არსებობს გაბრუება გაოგნება ალბათ როგორც ჩვენ ვიყავით ამ ცოტა ხნის წინ და ეხლაც ძალიან ძიმე დღეში ვართ ეს როგორ უნდა ინატროს კაცმა მაგრამ აღსახსნელად რომ უფრო უნდა დაიძაბოს ცით კაცი იმიტომ რომ რეპრესია მარტო არ ნიშნავს იმას რომ ადამიანი კედელთან დააყენონ და დახვდა რეპრესია ნიშნავს რომ როდესაც ხელოვანი კაცი ვერაფერს ვერ წერს და მე თითზე ჩამოსათვლელი ნაწარმოებები მაქვს რაც ვთქვათ ამ ბოლო დროს დაიწერა საქართველოში მე მახსენდება აი ბატონის შოთანიშნიანის ლექსები თუ რა როგორღაც ვერ წერთ მაგრამ ეს ყველაფერი ალბათ დაალაგდება რაღაც უკეთესობისკენ წავა და ამას ჩვენ ღრმად გავიაზრებთ რა მოგვიდა რა შეგვემთხო და არ შეიძლება რომ ამას შედეგი გერასინე ჩემი და შენი წინაპრები ამ მიწისთვის მუდამ იბრძოდნენ და თუ არ რაიმე ღირებული ვინ სულელს მოეპრიანებოდა ერთთავად მოღერებული ხმლის ქვეშ ყოფნა თუ მიხვდი რაიმეს გერასიმე რა სისხლის ღორას გადარჩენილან რამდენ ბრძოლაში შენ ყოფილ ისტორიკოს ჩამოგითვალო შემოსევები და იმ უშვალო წინაპართაგან ერთი მაინც რომ დაღუპულიყო ერთი იმ უთვალავ აურაცხელ ხიფათში ნამდვილად არ იქნებოდი ახლა აქ ამ მიწაზე ამჟამად მშვენიერი ფეხსაცმელებით რომ დგახა გაიგერამე გერასიმე ბიჭო ჩვენ ადამიანები მრავალ ფეხ არსება ვართ სხვადასხვა წესით მოარული და არა ვართ როგორც ეს შენ გონია მარტო რადგანაც დიდი სიტყვა ერიქ ქვია და მე ვისაც მუდამ მახსოვს ეს შენ სამშობლო და ვიცხებული მხოლოდ პირადი კეთილდღეობით გატაცებულ აღსაცებული წამოგიყვანი აქ რომ ჩემთვის დროებით მაინც აგეწყო ფეხი ამ წმინდა წყალშიც გაგაბანინე ტანი გაყოყოჩებულს იქნებ ყინულის შემოქცვლა და მაგრამ ნუ რა სკაცრა მაინც ვერ შეგაგნებინე ვერ გაგრძნობინე ვერა ის სითბო რითაც ვცხოვრობ
და რითაც სუნთქავ, შენ შენი აზრით მაინ ჩემზე ამაღლებული და გაფრანჭული დარჩი. მაგრამ იცოდე დეგერასიმე უსამშობლოდ კაცი არახარ. სამშობლოსათვის რავქნა მიჭირს ამ სიტყვის წარმოთქმა, მიჭირს იმ დენა ნაღმი და საქმეა. მე უხარ ყურებ. ვსერც ძალიან დიდ კაცს სასულიერო პირს ეგეთი მოსაზრება. პირადად მე მითხრა ლაპარაკში რომ საუბრისას, რომ ჩვენ იმდენი ხანის 70 წელი ხო მონობაში ვიყავით, ხო თულით მე ამას გიყვებით უხეში სიტყვებით. ეს სხვა იყო დიდი კაცის აი თვალები როგორი ქონდა იმ დროს და ხმა როგორი ქონდა და დახვეწილი ფაქის წინათ მე უხეშად ყვები ამ სინეარს და მე მაგრძნობინა რომ 70 წელიწადს თუ მონები ვიყავით ეს ტაშფანდურში არ უნდა გაგვეტარებინა იცით მონა ეხლა მართლა გაუგი ადამიანს მონა არის ბამბას რო კრეფავს პლანტაციაში და წელი რო დაეღლება და რო გაიმართება და შოლტი მოხდება ზურგზე მიდი კრიფეო რატო გაჩერდიო და მონა აღარ ქვია იცით სუ ჩაცმაზე რო ფიქრობდა და სუ საკვებზე და რო კარგზე თორე ეხლა არ შევშილოვდით როგორც ეხლა ეს უკვე მონობა არ არის ხოჭო მე მქონდა ბედნიერება რო დიდი კაცი ბატონი რევას თაბუკაშვილი ზანდებოდა ჩემი უფროსი მეგობარი ნუ არ ვიცი ეს ბედნიერება იყო რომ მე მასთან ვიყავი ну ахло уртиртობეს და ერთხელ ბატონმა რეზონ კითხა რომ გურამო ჩვენ თუ ართო რუსეთის კოლონია და თან ისე მკითხა რა ხო საკმაოდ იცნობდი რომ თვალებს ისეთი მოცელქონ დაპერწკლები აუჟუჟუნდა და მეოთხე ვართ აბა რა ვართ მეთქი ბატონო მე მგონი არა ვართ ხა მიწევს რომ დამასაბუთებინეს რა ვართ იმიტომ რომ მე თავისი პასუხი რომ მითხა და ვატყობ მე და თვითონაც იცის რომ რაღაც პირობით საუბარი გვაქვს და მაშინ აი რატო ვარ მეოთხე აბა რა ვარ ეს ყველაფერი დამოკიდებული უბრალო ხელმოწერა და თარგმნა და ეს რაღაც დამტკიცება რაღაცის და ეს ყველაფერი კარგი ეს ფული ჯარი და რა ვიცი 1000 რაღაცა მერე მითხრა ბატონო გურამო ისო რუსი მათხოვარი თუ გინახავს სადმე რა არის ხლა ესეთი ისეც არ შეიძლება მეთქი ბატონო როგორ არ მინახავს რა შეკითხვა არ მეთქი ნე რა ქვია მიწისქვეშა გადასასვლელის თავში ბოლოში რუსის მათხოვარი მაშინ აბა ინდოეთი რო იყო ინგლისის კოლონია თავს მოვიჭრიო ისა ბომბეიში ვერ ნახავდიო ინგლისელსო ხელგაშველსო და ეთქვასო რომ ნესკოლკა რუპი დაიწე პაჟალსტა ეს რუსულად თქვა ეს ასე რომ თლათ ისენი არა ვართო ჩვენ თუ ხოდა და როდესაც ეს მითხრა აი და ზედაც გამახსენდა ბატონი რეზოს ნათქვამი ეს გახლდათ 90 წელი იცით არ იყო მაშინ ეს ამბავი და ძნელი წარმოსადგენი იყო თუ ესე წავიდოდა ჩვენი საქმე ესე დაძაბულად და ესე ურთულესად და ესე და ეს წინასწარი ის ქონდა იცით იმ ადამიანს წინასწარ განჭრეტა და ასე რომ ძალიან ძნელი ის არის იცით თქო მე ვიგრძენ იმის სიტყვებში თუ რაღაცა გველოდა იცით დიდი მწუხარებით ისეთი გაფრთხილებით თქვა რომ ეს არ შეიძლება და მე არ ეხა შეიძლება ადამიანს გაუჩნდეს იცით რომ აი რა დაასავეს რა თქონა ბავშვმა ერთი ბავშვი მართლა არ ღირს აი ის აქვს ეს დასტაევსკის თუ არ ვწნები რომ ბავშვი ერთი ცრემლი რა თქონა სანუგეშოთ იცით აი სხვადასხვა ეკლესიაში იკრიბებიან ხოლმე დაღუპული ბავშვების შობლები ახლობლები კვირაში ერთხელ სიონში და მე სხვადასხვა ეკლესიებში და ისეთი რწმენა აქვთ იცით ყველას რომ უკეთეს ქვეყანაში არიან იცით ეს გამომდინარე არის და ჩვენი სასულიერო პირებიდან რომლებიც ეხლა რა ვიცი ძალიან კარგი და ისეთი კარგი მე ძალიან მერიდება იცით შეფასება ვიცი რომ დიდი ხალხი იცით დღევანდელი ჩვენი აი მოძღვრები მე ვიყავი მქონდა ბედნიერება წმინდა ნინოს ნაკვალევზე შარშან და იქ მე გავიცანე იცით ეხლა სხვას როგორ მოთხოვ პასუხი ამ მამასაკის ვარ და
Şarşan mı yuxtiro, mero rogur gatsam hotels davina xavdes, urtsmona da iski arviqavi ateisti, magram maits megona ro mai anapurashi ro aris adamiani, is shezghudulia, rogur gats iseti nu ragats charchveebia da მიხოთ იმისა რომ აი ღმერთთან აკსახმე აი ისეთ ადამიანურ ცხოვრებაშიც თავი დავანებოთ მათ როგორ როგორ შეიძლება თავი დავანებოთ მაგრამ გარდა მათი ამაღლებისა მათი კეთილშობილებისა რაღაც საოცარი სიდიადისა მე მერდება რომ ვახასიათებ მათ აქვთ ისეთ საოცრად ეგეთი თავისუფალი ლაღი და თქვენ წარმოიდგინეთ ნამდვილი გაგებით ვაჟკაცი ხალხი მიერმინახოს და აი ჩვენ თუ გვიშველის აი თუ გვიშველის კი არა ძალიან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ დიდი პრაქტიკოსი ადამიანის ყოს ძალიან და ჩვენ ყოს ისეთი სულიერი წინა მძღოლი ჩვენი სულიერად კათოლიკოს სულიერად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მე ბავშვები რომ დაყავთ იმ ბავშვებს რომ უყურებ ჯერა იცით იმიტომ რომ აი რომ გაი მოგიხსენე ხა ჩემი თავების ხალხი როგორ მაშინ ეგ მონათლა რაღაცა ან აღდგომაზე ხალხი ჩასაფრებული და შავსიებში შეტანა რო ვინ მივიდოდა და რა მოვიდოდა და მაგრამ ეხლა რო ბავშვებს რო უყურებ აი სუთოთო ბავშვები რაღაც 6 თვის 7 თვისაც კი რომ აი ხოლმე მაგრამ არაფერი არ ეკარგება იცით ამ ხედულობით ეს არ შეიძლება რომ ეს უკვე ჩააქრეს ეს ეკლესიის აი სიდიადე კიდე მერიდება თქმა რა წარმოუდგენელი თქვა ამაღლი რა უნდა თქვა და ისინი აი ორი წელს ბავშვები სამი ისინი არ მოიპარავენ ან აცნებაზე ვინც გაიზრდება ისეთ არ იქურდებენ არ დააშავებენ შეიძლება რა თქმა უნდა ყველაფერი მოუვიდეთ მაგრამ მონანიების გრძნობა ექნებათ და ჩვენ თაობაში ძალიან ხშირად იცით ისე იზრდებოდა ადამიანი რომ მოგეხსენებათ ახლა რა პრინციპები იყო და ღმერთი არ არისო ერთხელ ერთი ათეისტი გამოვიდა სხვა ჩერს მაშინ არ იყო ეს ვიდეო ჩანაწერების ტექნიკა და გამოვიდა და თქვა რომ აი რომ გონია ზოგიერთ ჩამორჩენილს რომ სიკვდილის შემდეგ ცხოვრება არის სულ სისულელეო ეგო და ძალიან ისეთი აღფრთოვანებული ყვებოდა რომ არო არო და ადამიანი რომ მოკლებო დამთავრდა ყველაფერი რომ ატლებისო და მე უცებ და არ თქვა თავში რომ ეს რას ვიცა იქ მოვიდა მაინც და მაინც და თან პირდაპირ გადაცემები იყო ისე მოიწრა ეს უცებ ეს რა თქმა უნდა ერი ახტის ხელ აი მაშინ გამომთქვა რომ რას ლაპარაკობ ეს ხო უარესია თავი რომ დავანებოთ მართლა არის თუ არა იმისთვის მაგრამ უარეს რომ მიხარი ამას მიხვდა თორე ის მერწუჩი ეს წმინდა პავლესავი თულცე შეცლა ალბათ ერთადერთი მაგალითია მთელ ქრისტიანობაში მაგრამ იმას კი მიხვდა და ეგეც ალბათ რაღაცა პატარა შეღავათეთ ესეც კი ეცეთეთ ბატონო გურამ, თქვენ წერლობაში არქეოლოგიდან მობრძანდით. არქეოლოგიის მე კარგა ხანს ვიმუშავე დაახლოებით 12-13 წელიწადი. ეს საოცრად კარგი ხელობაა, იცით, არქეოლოგია. ისეთი დიდი პატივის მეთავარი იმ ხალხისადმი, რომელსაც ერთგვარად უღალატე და დავტოვე მაშინი იმ დროს. იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი შრომა, ეს არის ერისთვის ძალიან დიდი სამსახურის გაწევა. ეს აღმოჩენა მისი, ნუ რა დახასიათება უნდა არქეოლოგიას ნათელი და ამ დროს ძალიან დიდ ფიზიკურ შრომას და ერთგულებას და თავდადებას მოითხოვს. წერილები, წერილებში არქეოლოგიაც შედის, იმიტომ რომ რომელი არქეოლოგი გათხრიდა ისე კარგად ვთქვათ კართაგენს, როგორც ფლობერმა გააცოცხლა სალამბუსი იმდროინდელი კართაგენი და ადამიანები და არქეოლოგიასაც ის ადგილი განსაკუთრებით უფრო შეეფარდება. როდესაც აი ჰამილკარის მიწისქვეშა საწყობები რომ მოგატარა და რომ გაჩვენა, ასე რომ წერალიც სხვა რაღაც მოთხოვნებთან ერთად არქეოლოგებასაც გულისხმობს, ეს აზრობრივად გულისხმობდა. როგორც მე ვიცი, თქვენ ვიოლინოზე უკრავთ. კარგად არ უბრალოდ დამთავრებული მაქვს მუსიკალური სასწავლებელი. ძალიან რა ვიცი, ბევრი სწორი ბრძანა ერთხელ ერთმა ჩვენმა შესანიშნავმა ხელოვანმა რომ ბავშვიო გინდაც არ ქონდეს რომ ნიჭიო ძალიან ისეთი სათუო ის თქვა მაინც უნდა ატაროთ მუსიკაზე იმიტომ რომ არაფერი არ იკარგებაო მაინც რაღაც შეხების ის ქონდაო და ოდნავ მაინც იმას მაინც აუცილებელი არ არის მუსიკოსი გამოვიდეს, მაგრამ ყური რომ შეაჩვიოს ბავშვებიდან უფრო ზედმეტად მუსიკას რომ მერე შემდეგ ცხოვრებაში გახვესეს და ძალიან უცხოა.
ეს რახმა იყო, რა რიგმიერი წამღერებით ამბობდნენ კანტეს. ფარაში დამიდიოდა ერთი ციკანი, მოფერებამ გადამიქცია გარეულ მხეცად. ბესამე გახსოვს. ადამიანი იყავ ერთ დროს და რამ გაგამხეცა. რისი გული გაქვს, თავი რითმო გაქვს, რა გაბადია. შენ ღარიბი ხარ, როგორც იესო. ტანში დაზრინა. აქ ამუწმინდურ შენობაში, ბინძურ უკულში, მუხლამდე ზისხში იდგა ბესამე. ხელთ კი ფლეიტა დაეჭირნა. ისეთი სუფთა, გრილი, შიშველი, უფრო დამძიმდა მოხუცის ხელი. ჯანგები მხარში ესობოდა, ეგება შველას უპირებდნენ აფრენას მაღლა. შხამი და ლორწოკი დაბლისაკენ ეზიდებოდა. ღამე იყო ბნელი, უშავესი, ხოლო ფლეიტას მთვარის სალუქი, ვერცხლად თხიერი სული ედგა და დიდი ხნით ობლად მიგდებული, მოშიებული, აქ გომურის მიერსი ბინძურეში ჯერ მკრთალად სუსტად წრიატებდა და აქ ამომდე მის ავათებულს, უნდოდ მიგდებულს, სასუება რა მეფინებოდა, რადგან ბესამეს ქავილამდე აშშროლებული და მთვარის სული იმა ჯადოქრისში განსჩასწვდა და შეაშმუშნა. ღამეულ მფლობელს რაღა არ ჰქონდა გომურშიაც კი მოსაფერები, ისეთი ტყე და ისეთი ბორცვი, იმ სიდიდოცა. საკმეველი ვითედებოდა ფლეიტა ჰაერს და თუ რამ იყო უწმინდურობას წმენდდა და ითვინიერებდა, რადგან საკრავთა შორის ვიოლინოსებრ უპირველეს ორი დიადი უმთავრეს ირამ თავის უფლება და სიყვარული გააჩნდა, ჰქონდა. ამპარტავნება თითქოს მარტო გონია ხალხს, რომ აი ამპარტავანია და რაც სუდია. ამპარტავნებაში შედის აუარებათვისება, ესეც მე სასულიერო პირებიდან გავიგე, რომ აუარებათვისება, იცით, ნუ იმის ჩამოთვლას ალბათ აი რამდენი ცუდი ის, მაგრამ სულ სხვა არის უნებური სიამაყე, იცით, ამ ჩამოძენძილ კაცს, ფიროს მას ეძახდნენ გრაფს, იცით, იცოდა იმან თავის ფასი, იცით. მე რა თქმა უნდა არ ხდება ეხლა ეს ბახის სული მივიწყებული არ იყო, მაგრამ დაჭირდა იმდენად გენიოსი იყო, რომ დიდი დრო დაჭირდა, რომ ჯერ უნდათ რომ შეეფასებინა, თუ რომ ვიმეორებ იმას, როგორ არ ქონდა თავის მოწაფეებში ძალიან დიდი დაფასება. აი ჯორჯონეს ნახატი, ყველა ეს ცნობილი საუკუნე ნახევარს იდო სარდაფის სადღაც გალერეის და მერე უნდა ყოფნიდათ, იცით, ამ ხალხს, რომ ყოველგვარი აღიარების გარეშეც აი ვან გოგი ავიღოთ, აი სამი სურათი აქ თუ არ ცდები გაყიდული სიცოცხლეში და მაინც ჯერათ, იცით, არის ზოგიერთი, რომ თითქოს წინ უსწრებს აი იგივე დალეზე, მაგრამ დაემთხვევა ისე, რომ სიცოცხლეშივე საოცრად თაყვანებიან და ძალიან უცნაურია, იცით, იქ მაგას შენ თავში დაჯერებაზე და არა თქვა აღიარება გარედან. უფრო შენი თავის რა თქმა უნდა. თავის ჯეროდათ იმათ, იმიტომ რომ აი გარეგნული აღიარების გარდა და მე იმას მოვაყოლე. იმის გარდაც რა თქმა უნდა თვითონ ჯეროდათ თავის. ასე რომ გარეგნულ აღიარებას არ თვლიდნენ გადამწყვეტად და კიდე კარგი რომ არის ჩვენ და საბედნიეროდ არის ესეთი ხალხი, რომ ყოფნით ძალა და რწმენა საკუთარ თავისა. ბძანეთ სიურეალისტებზე, იცით, მე მაინც და მაინც დიდი თაყვანისმელი არა ვარ, იმიტომ რომ შეგნებულადაც არ მესმის, იცით, მე რაღაც ეგრეთ წოდებულ კლასიკურ და კონსერვატორი ვარ ამ გაგებით. უნდ აი სალვადორ დალი რომ მართლა როგორც თავის თავს უწოდებს გენიოსია და სალვადორ დალის ლაპარაკი რომ არ ისმოდეს და ისე რომ მიადევნოს კაცმა თვალი, ეს ნამდვილად იცით რა მეპატიოს, მე გიჟი ეგონა, იმიტომ რომ არანორმალური გიჟს არ ნიშნავს, იმიტომ რომ დალი რომ ნორმალური არ არის, მაგრამ იმისი აი ხელების მოძრაობა, თვალები რაც მთავარია, იმის აზრები რაღაც და ეს ყველაფერი შედის აი მართლა საოცრად მთლიან გენიოსში, რომელსაც არავითარი საზღვარი არ აქვს. მთლიანში მე არ გულისხმობ, რომ ყველაფერი ექვემდებარება და არაჩვეულებრივი პასუხი აქვს, ისეთი კარგი პასუხი აქვს სწორი, რომ როუნებიან თქვენ შემოქმედებაში ყველაფერი არ გესმისო, ეს ძლივს გაუბედავენ, რომ აი თუ თავზე დაგვამტრიოს რაღაც, ისეთი მოძრა ყველაფერი მოსალოდნელია, ისეთი აზრები აქვს და საქციელი და ისინი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მეც არ მესმისო, რაღაც პატრიოტიზმით იძახის, რომ ეს მართლა რაღაც უცნაური, ეგეთები მართლა ალბათ მართლა მილიონ და მილიარდ კაცი შეიძლება ითქვას, რომ ერთი იბადება როგორც სალვადორ დალია და ეს ჩემთვის უცნაურია, ხო ადრე სამაგიეროდ რო იძახის ჩემისთან არავინ არ არის,
Romoeci dos Katsimak, not cons, Vermoeci de Ventro, Adri Magas, also Rogor with a Mehelsio, Funsor, Satsu Rafael Arsebudo, Murtuciamas it was. To set him very sick Argat Shepas, Rato Harto, Rogor Shedil to a setting up of here, no secretly Sishi Dampo, Eshelon is sorry Pasuke, Helwan is gone, sorry Pasuke, Darat Quatmortune Christian is gone. Primitomor secretly Sishi Max, we set your. Mindaro raçeleba meti muvasroda meti gaukta mere esaris upatiosne utseserese katsia tsi chven ratols gonieros surrealistia i chota egretsdebuli ai stila gasavit ro iqo egeti termini surevia ragat ar es ugulzrfelesi katsia tsi ar sheileba aktualebashi ar mkhvdi am katsis is khvare tsi tes rasebs akhura magrom am katsro tavis sakmistvis ro aqs gadadebuli megret sutsats nu iqo პოლიტიკური მოღვაწეო ალბათ გადადებული ქონდა თავისთავად მაგრამ ეს კაცი ამ თავისი თვისებით რაღაც იმდენად ხიბლას ადამიანს რომ ეს სიურეალიზმი მის ხელში არის პოპარტი და მე ამ ტერმინებსაც კი ვერიდები იმიტომ რომ რაღაც უნდა იცოდე მაშინ და ეგრო იცოდე უნდა შეისწავლო და მაგის შესწავლას მე ისევ ძველი ოსტატები და ძველი ეს მირჩევნია ოღონდ ეს საოცრად ესეთი მნიშვნელოვანი შთაბეჭდილება გამომდინარეობს აი მასზე დაკვირვებით და საოცარი რა თქმა უნდა ტრაგიკული პიროვნებაა ეს არეგულისხმება თქვა როგორ ცხოვრდა როგორ გაუმართლა და როგორ აფასებენ იმიტომ რომ ეს კაცი სუდუღს აი კიდევ ვიმეორებ არ ვიცი ეს როგორი გზა არის მაგრამ ეს რო პიროვნებაა აი სიმართლის სინათლისკენ არის თუ პირიქით არის მაგის შეფასება ძალიან ძნელი მაგრამ თავისი აი კიდევ სუწინააღმდეგოებში ვარდები ამ ქრისტიანებიდან გამომდინარე რომ სხვა ძალაც იბრძვის ძალიან მოუღლელად ძალიან მუხლჩაუხრელად აი დღევანდელ დღეს სწორედ გრძნობ ჩვენ ამ ძალას რა ვიცი რა ჩვენ უბედურება შეგვიძლია თქვენი სიტყვებით რომ ვთქვათ არსებობს კარგი და ცუდი მკითხველი საშუალო მკითხველი არ არსებობს ალბათ არიან ეს საქართველოში აი კარგი მკითხველებია მიუხედავად იმისა რომ წიგნები ახლა ცუდად იყიდება წიგს გააჩნია მე არ გულისხმობ თქვა ეკატერინე მეორეს საყვარლები რატომ ძალიან დაინტერესდა ჩვენი გარკვეული ნაწილი და ისეთი აი წესიერ მკითხველი უფრო ისეთი წრიდან არის ვისაც მეტი ფიქრი უხდება აი ყოველდღიურ დღეზე და ბავშვობას და შეშა ვიშოს აი თუ ბუნებრივია ძალიან შეშა რომ ბავშვი არ გაცივდეს და ამ დროს წიგნი ადამიანმა წაიკითხოს რაღაც არ უნდა აწვეს ტვირთად ადრეიშოს ბავშვისთვის და ეხლა ეს ხდება. ნება სურვილზე რომ იყოს. ცხოვრებას როგორ მოაწყობთ? აა, ჩემს საკუთარს? არა, გენაცვალე საზოგადოების. ეს მე მომეყურა თუ თქვენ იცით რომ მთელი ჩემი ცხოვრება ამ შეკითხვას ველოდებოდი. მართლა? გიფიქრიათ ამაზე? მეტი რამე კეთებია. კინდათ გიამბოთ. აგურძანეთ, მე გისმენთ. როგორ მოვაწყობდი ბატონო და მთელ ქალაქს კარცერებით მოვფენდი. რა? როგორ თუ მაგრამ ეს რა დესპოტიზმია? არა, დესპოტიზმისაგან ღმერთმა დაგვიფაროს. ეს არ იქნება კარცერი ჩვეულებრივი გაგებით. ეს იქნება კარცერი ლუქსი. როგორ თუ ალუქს მე მესმის თქვენი გაკვირვება სავსებით სამართლიანია მაგრამ მაინც ასე იქნებოდა კარცერი ლუქსი ისეთი ამ ციგნების კარადებით სავსე თაროებით რბილი სავარძლებით და კოხთა მაგიდებზე ნათურების სოკოებით და სხვა ეს იქნებოდა კარცერი ოცნება ყოველი ციგნის მოყვარულისათვის ახლა თქვენ გესმით რომ ყოველას არ შეუძლიათ ბიბლიოთეკაში ციგნების კითხვა და ვინც თავის ფეხით შევა ამ ჩემს მიერ მოწყობილ შემოღებულ მოწყობილობაში ეს მისთვის იქნება უბრალოდ ოთახი ლუქსი მრავალთათვის კი კარცერი აი მე ყურინა მიგდე ვერ მიხდი ახლა მე და ჩემნაირები სიგრძე როდესაც ლაპარაკობ ჩემნაირები ეს მე და უთვალავი კლიმი ქუჩა ქუჩა ვივლიდით აი ვთქვათ ქუჩაში კედელს მიხუდებია ორი ჯელი დგანან მასლაათობენ იფურთხებიან არსად არ ეჩქარება ფეხებზე კიდიათ რა დროა
გარშემო ბატონო, იქ გოგოებს წაუსწენენ, წაუღიღინებენ, ხანდახან ერთმანეთს პანგურსაც ამოვარტყმენ, იკრიჭებიან და სწორედ ამ დროს მე და ჩემნაირები ტაც და კარცერ ლუქსში შევხავ. ძალის ძალათი შეიძლება ხელი სამოტრიალებო. მე და თუ ხა, შეიძლება ხრიალს მოხვა და ხელფეხის ქნევა ატეხა, მაშინ უნდა უთხრათ თუ თუ გინდა გადაფუძლე რა მე ციგნები კარადაშია. მანამდე არ გავანთავისუფლებს, სანამ კარადაში მოთავსებულ ციგნებს არ წაიგითხა. ეს ხომ ძალადობაა. კონკრეტულმა პიროვნებამ საკუთარი ინიციატივით უნდა შეარჩიოს ამა თუ იმ საზოგადოებრივ ღონისძიებათაგან რომელია. ბატონო, მე თქვენ ყმაწვილ უსაქმურზე მოგახსენებ. აბა მე რა უფლება მაქვს მიმპატიოსამ ქიმიკოსს დაწოხელი და კარცერში დავამწვიო. ისე უციგნურ ქიმიკოსს თუ აწყინოს მამაძაღლი. ბოდიშ ბაბადია. ალბათ ყოველი დიდი მწერალი მსახიობია. იგი გარდაისახება თავის პერსონაჟებში. მისი გმირები ავტორის ენით მეტყველებენ. ფილიპ ფრაზი ცნობილი გამონათქვამია ფლობერის რომ მადამ ბოვარი მე ვარ. Ну, სხვა მსახიობია, რა ვიცი. სხვა მსახიობობა არის, რომ გარდაისახება ნატაშა როსტოვაც, რა თქმა უნდა. Толстойის სულის ესეთი ამ პირველ სამწიგში გულისხმობს პირველ ამაღლებულ და ესეთი ნაწილია და რა ვიცი ეს განსხვავებული იმაში იმდენი განსხვავებული მოქმედი გმირი ყავთ თუ პირი ქვია როგორ ქვია არ ვიცი რა თქმა უნდა ეს გარდასახვა აუცილებლად და ამაში გულისხმობს ეს არტისტიზმი რომ გახდა მისი იმიტომ რომ ერთი წუთი წარმოიდგინეთ რომ ელაპარაკათ ერთნაირად დონ კიხოტს და სანჩოს აი რა გამოდი და ესე იგი შედიოდა იმის ტრაში სანჩოს აზრი იმაშია მე ამ ამაღლებულ საოცრად დონ კიხოტში დაივანებდა მე ისე იქ მე ვინ შეხვდებოდნენ ზოგი როგორ ნუ ხა დონ კიხოტის მოყოლა გადაწია ყველამ როგორ ვიცით როგორ კარგად ეს ჩვენ დიდი წყალობა ნაწარმოები და უდიადეს წყალობა ნაწარმოები და რა თქმა უნდა ამაში სწორედ იგულისხმება რომ გარდასახვის ნიჭი რაც შედის ამ არტისტიზმში ეს არტისტიზმიც კიდე სხვა არის ცით გააჩნია როგორი ადგილია იქ სიტყვების თამაში უნდა იქ მშრალი აღწერა უნდა მე ხლა ისევ აქ უკვე მე მგონი ვიძახი რომ არ არის მწერლისთვის კარგი როდესაც აი ნებისმიერი გვერდი რომ გადაშენ ნუ თავიდან მომდინდა რომ წაიკითხო და რომ მიხვდებით ცით ეს მუსიკაში უფრო ხდება კი ის სხვა ის არის აი სპეციფიკას რო ეძახიან რომ წერილმა მართლა უნდა იცოდეს აი გარემოს და მიხედვით და რა ხდება როგორ არის რომ აი ეს სიტყვის მიერი მასალაც ძალიან უნდა სხვაფერდებოდეს ცით მეს დასახურებად მას მშვენიერი ხელობა ჰქონდა მაგრამ დიდი ხნის შემდეგ მიხვდა რა საქმე შეება თავიდან ადვილი იყო თავიდან იცოცხლე ძალიან ადვილი იყო ნახევრად ნამდვილი ამბავი, პატარა სითბო, ზომიერი ოცნება ბედნიერებაზე, გრამატიკულად უშეცდომო მოკლე-მოკლე წინადადებები და კეთილი სურვილები დამშვიდობებისას. მორჩა, ეს იყო და ეს. მაგრამ თანდათან, მერე გამოჩნდა ორი გზა. ერთი განიერი, კეთილმოწყობილი, გაჩირაღნებული, ოღონდ დაღმართში შეუმჩნევლად მიმავალი. მეორე კი ბნელი, დაკლაკნილი, ვიწრო, ადვილად გადასაჩეხი და უზომო ტანჯვისა და ბედნიერების მომდანი. მან ვერც გაიგო ისე დაადგა ამ მეორეს, მარად მიუღწეველი მწვერვალისაკენ მიმავალ აღმართს. იქითკენ მაღლა აღარაფერი ჩანდა, მაინც უნდა ევლო. კარგად იცოდა, სანამ სული ედგა, სულ უნდა ევლო და ევლო. აღმართიან გზას ერთი არჩევანი მაინც ჰქონდა. ყოველთვის შეეძლო იმ კეთილმოწყობილი გზისაკენ გადახვევა. ერთი ნაბიჯიც კი კმაროდა. სულაც არ უნდოდა ნაბიჯი თავის ოთახში მჯდარს, აწრიალებულსა და დროებითი მარცხით გზააბნეულს, ყოველთვის შეეძლო იმ ფართო გზაზე გადასვლა. მაგრამ იგი ყოველთვის სიპი აღმართისაკენ იყურებოდა, რომლის ბოლოშიც უცნაურ სახელიანი მწვერვალი უნდა მდგარიყო. დიადი ვერასოდეს. მიუღწეველი მწვერვალი, დიადი ვერასოდეს. სწორედ ის იყო ხელოვნების მარადიული მუდმივობის მცველი, თვალუწვდენელი, უხილავი ქანდაკება, თვით მიქელანჯელოს დავიდზე უსასრულობამდე მაღალი. დიადი ვერასოდეს, ერთადერთი მწვერვალი, რომელთანაც შებმა მართლა ღირდა, რადგანაც ვერასოდეს ახვალ. ისევ თქვენ სიტყვებს მოვიშველიებ. წერალი ურჩი აბეზარი და ჯიუტი უნდა იყოს.
ძალიან დიდი უპირატესობა აქვს ხელოვანს საერთოდ შემოქმედ დიდი უპირატესობა აქვს რომ აი სპორტსმენთან შედარებით მეტი იმიტომ რომ ჩვენ ხო გვინახავს რამდენჯერ რომ აი სამ წდაში ვერ დაძლია რაღაც სიმაღლე თუ რაღაც წონა და ის რას არ მიცემდა რომ მეოთხედაც მიეშვათ რომ დარწმუნებულია სოცოდა წერილს აქვს საშუალება 100ჯერ გადაწეროს ერთი ფრაზა და იქამდე მიიყვან მაგრამ ამისთვის უნდა კონდეს რაღაც საზომი როგორი თითა თქვათ ან კადრი გადაიღო რა ის რომ თქვათ ერთი კადრი გადაიღო არ მოეწონა მეორე უკეთეს მე და მე17 ნუ კიდე უკეთესი და ეს გაჩერდ ამ დროს ის მე17 შეიძლება მაინც არ ვარგოდესით იმიტომ რომ ეს საოცარი ის უნდა იყოს ეს დაუკმაყოფილებლობა რაც აი გაუმაძღრობაც კი თავისთავად ხო ცუდი სიტყვაა მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი სიკეთეს მეტი არაფერი არ მოაქვს აი მხრივ უნდა იყოს და მეორე უნდა გახდეს საშუალო მკითხველი უკვე რომ მიაღწევს იმ ეგეთი მკითხველიდან ძალიან მომთხოვს აი უკვე მეორე უნდა წაიკითხოს ისიც არ ვიცი ეს მე არავის არ ვახოთ სხვადასხვა მდგომარეობა უნდა იპოვოს თით აი როდესაც ვთქვათ დასვენებულია როდესაც დაღლილია როდესაც აი ამ შიერია ან დანაყრებული ან ცუდხასიათზეა კარგზე ის უნდა დარჩეს და აი ფლობერიც მაგ შემთხვევაში მაგალითია რომ აი დაფაზე წერდა თითოეულ წინადადებას იმიტომ რომ იშვიათად იცით მწერალი რომ აი ყოველ წინადად იმის ყოველ წინადადებაში რაღაც ძებს მივხვდეთ იმისა რომ მე ფრანგული არ ვიცი რაღაცნაირად გრძნობ და ხანდახან მიკითხავს რომ იმას წინადადება არ აქვს რომ დიდი შრომა არ იყოს და მე გაბრაზებულს ისიც კი ვთქვამს ფლობერს რომ ეს რა საშინელი დარგია რომ ყოველ დღე უნდა ჩავწვე ეს გამწარებულზე დაღლილზე და ოდღონა ჩავწე წუმპეში თუ ჭაობი ქვია აღარ მახსოვს რასაც ქვია პროზა მაპატიონე ვისაც ეს სიტყვა უხმარია და ხმარობს რომ პროზაულს რო იტყვიან და რო გულისხმობენ რომ მოსაწყენია ნუ ეს ჩემთვის რა რას წყდავარქვა იმ ხალხს ნუ არც თუ ნიჭიერი რბილეთ რო თქვა ნიჭიერი კი არა გამგებიანი არც თუ გამგებიანი ხალხი იმიტომ რომ პროზას იმცეთი ფარული კანონები აქვს. თითა ის სწორედ იმ დაგვარი უნდა კონდეს. მე ისე გეუბნებით რომ გულისხმობ სხვა წელს და ეს ჩვენ და სასიხარულოთ ეს ჩვენ დიდ პოეტებს აი დიდ პროზაიკოსებს ყავდნენ ჩვენ დიდი პროზაიკოსები ჩვენ და საბედნიეროდ ხამის ფრინველმა დაიწივლა ღამე უტყეში. თავზარდაცემული გაშიშებული დომენიკო ადგილზე წრწოდა. ესებ გაჩაჭხულ კუნძზე თავმომწონე მაჯლობინასავით რომ გაეშვირა ნაზად დარხეული მახინჯი მკლავების შეღებილი ქალი იჯდა უცლად აბზინებულ ტანზე ისფერი გადასდიოდა ძიმედ ჩამოშლილთ მას გრძელი ავიკჩულებით ივარცხნიდა და რაც ყოველივე ზესაშიში იყო თვალებში უნდო ღიმილით შესცქეროდა ირგვლივ რაღაც საზარელი ამოდიოდა მოდიოდა ისდებოდა ხეებს მიეყრნო მიეძალა და გაფართოვდა გაიბერა შეიკრა მოიზარდა ეს შიში იყო ღამის ყვავილი მუხლებზე დაეცა, გადაიხარა, მიწას გახელებული თხრიდა, ორმოუნდო და ამოეთხარა და ჩამალულიყო. შორიდან ტყიდან მისკენ სიმათლე მოიწეოდა. ისევ გამალებული თხრიდა, ეგებ მოესწრო. მოდის, ის მოდის, ვინის არც იცოდა. მანამდე არ ნახული საზარელი რამ არსება ალბათ. იქვე განერთხო და თავზე ხელები შემოიხვია. გასრისა შიშმა, მოვიდა, მოვიდა, ისიც მოვიდა. თავის აწევა უნდოდა და ვერაბედავდა. მიწაზე იწვა, მიწის მამოგეშებელსა და შემზარავსაც ერთდროულად ძალუმსუნს გრძნობდა. ვიღაცამ სადღაც სულ სხვა ადგილას აი ამ მიწაზეც რაღაცა კარგი და სანდო უთხრა ვერი ხსენებდა და დაიძაბა მაგრამ დახუჭა თვალი და იმისულმა როგორც კი ხელი დაადო მხარზე იმედით წმინით შემართა თავი კი მამა იყო ინკუნა პეჩი თავლაქა დადგა ერთბაშა დაწრიალებული არეული სულაწეწილი მამის განაჩენს დამჭენა ფოთლებზე განერთხოდა ისე უცდიდა იმანაც უთხრა ორჯერ გიბოწე სამოსელი პირველი დომენიკო და მესამედაც გიწყალობეთ მე მოგცემ სიტყვას შენ. კარგად იცოდე, სამოსელი პირველია სიტყვა. მრავალ ქვეყანას აგაშენებინებს და უცნაური მეფე დადგები. ბევრი ყმა თუმცა კი გეყოლება, შენ მაინც ყველას მონა იქნები და სული შენით ეთგომებად. და მაგ სამოსელს, რაც უფრო მეთხალს გადააწვენ და გადააფარებ, უფრო მდიდარი შეიქმნები, უფრო ტანჯული. გაწამდები და გაიხარებ, უბედნიერესი, უბედური იქნები და ტანჯული. და სიძულვილიც თუმცა კარგად უნდა შეგეძლოს, ისიც ყოველთვის განუყრელად უნდა გახსოვდეს, რომ დედამიწას სიყვარული ატრიალებს. ძალიან მნიშვნელოვანი თვისება ეცით ადამიანის. ხარსეობს უბრალოდ არსებს შიში, რომ ისეთი დიადი შიში, რომ რამე არ ჩაირა, აი მე გულისხმობ ნამდვილმობ. ხო მე რო აქამდე ლაპარაკობდი, ისე არ გამოვიდეს, რომ მე ხარ ლაპარაკობ. ქრისტიანობაზე და ეს უნდა იყოს მე ჩემ თავს თვლი ქრისტიანე და უბრალოდ ჩემი ოცნება ავიღო ესეთი და აი არსებობს ნამდვილი ეს ქრისტიანის
şişi ptisat mı? Tarsa uski de şişirin revizör mü? Çavulus imaşı da kuyar. Kadın alırsa sakonur. Şişi zalyen, zalyen farklı tısne bayan. Şişi razar esit. İse rahat instektör atseti mi uxadralar bulundum kundarım. Elis diyattan şehvadraz da istavde bayis adgilit. Ağstugaksot. Mama romodis da es mama sik sva isa akravets men gon chansvek cerze ro marto ar aris da tvechoneba ro ai tvat adamianuri gagebit ro kamorashi kha visi imedi unda kondes tvat is bavazake mekhes ulaparakov titkas qala zerkelat is is shishi romels unda kondes isa vimorep mekere romelnats ver miaghzi da otsneba aris ro miaghzio namdil mortsmunis ai tismet es ratkonda ik ghmerti ar aris is magam ragats ან პარველის აი სიყვარული და სიყვარულის მრავალსახეობა და ეს მამაც პირობითია მამას შეიძლება შვილი იმდენად უყვარდეს რომ ყოველთვის იმის შუქი ადგას მაგრამ აქ რაღაც სანახეობებს ავიდა მე ზუსტად მარ მე კი არ მალავე ახლა და ან არ მერიდება არის ის რაღაც როგორი ადგილები ცით ბოლომდე რო ვერ აღწერ კაცი ეს ემართება ადამიანს რომ ეს არ მიყვარს ის რომ ხანახან გაუგებარს გაუგებრათ რომ წერენ შეგნებულად რომ თითქოს იმათ მეტი ეცია უნებურად მოდი შეიძლება რომ მეტი ეციან ვიდრე მკითხველმა და მკითხველის ამას რა ქვია ესე აღიქვამს რომ აი მან მეტი ეცის ჩემზე ხანახან კი ხშირ შემთხვევაში წლის და ნუ ხა იგავი ბიბლიის როგორი ფორმა მაგრამ იმ იგავს სხვა უფლებები აქვს რა თქმა უნდა ვიდრე რა თქვა რიგითი შემოქმედი რომ რაღაც იგავს გააკეთებ ალბათ სიზმარი აზროვნების ფორმა. თქვენ თუ იყენებთ ამ ფორმას თქვენს ნაწარმოებებში? ეს ძალიან რთული საკითხია, იცით. ადრე იყო რომ არის ის სიზმრის მოყოლა არ შეიძლება, რომ სიზმარს არ უნდა დაუჯეროს კაცმა, მაგრამ ისეთი მე ვიტყოდი, არ ვიცი რა სიტყვაში მიუსადაგო ჩვენი უძმინეს და უნეტარესი. მე მქონდა ბედნიერება რამდენჯერმე ისი ქადაგების გარდა მომესმინა მისი რაღაც ხან დარიგება ხან ისეთი მოფერებითი დარიგება ამის ყოველთვის საოცრად რბილი და რბილი როგორ უდიადესი გაგებით ვიზახით რომ ეხა რბილი კაცი ხანახან შეიძლება უნების ყოფას მიშნავდეს ეს ადამიანი ბრძანდება არ ვიცი საქართველოს ძალიან დიდი კაცსაც ვერ დავარქვე მე სხვა დიდი სულის სულიერი მოძღვარი ყავს საქართველოს და რომელიც სიზმარს ანიჭებს ცეთ მნიშვნელობას და აი საგულისხმო სიზმრებს საინტერესო სიზმრებს აი ძალიან დიდი გულისყურით უგდებს ხოლმე ყურს და ეს მე არ ვიცი რამდენად მაქვს უფლება მისი აზრები რომ განვიცე მაგრამ სიზმრს ანიჭებს ცეთ აზრები კი არა და რომ მოუყვე კიდევაც და მე ჩემ თავზე განვიცდია რომ სიზმრს ჩემთვის მოქმედია აი ძალიან ძიმე დღეებში თუ წუთებში თუ რა ქვია მოქმედია საოცრად კარგად ცეთ ამ სიზმრის მოყოლა იმიტომ არ მინდა რომ კი არ გიმალავთ რომ ვაპირებ რომ ეს აღწევი ცეთ იმიტომ რომ ძალიან ძნელია ცეთ ნამდვილი ამბის გადატანა ცეთ ეგრეთ წოდებულ მხატვრულ ნაწარმოებში მე ნათურშიდაც მუშაობდი კარგა ხანს 10 წელიწადს და როდესაც ავტორი მოვიდოდა და ავტორს ვეტყოდი მე რომ აი ეს ადგილი დაუჯერებელია იმას ჩაეცინებოდა რომ აი როგორ ვერ არის მის ამას ეს ნამდვილი ამბავია და მე დამწყებ ავტორებს კი გულისხმობ დამწყებს ასაკის გამიხედვით არ ვიძახი და იმიტომ რომ სუ სხვა არის ხატრული სიმართლე და სუ სხვა არის რაც ცხოვრებაში მოხდა სწორედ ის აღმოჩნდება ძალიან ყალბი რაც სინამდვილეში გადახდა ვიღაცას და თვითონ საინტერესო და ნამდვილი გონია და ამ დროს ეს გამონაგონი ამბავი შეიძლება ყველას მოეჩვენოს რომ თვითონაც კი შემთხვევია იმდენად დამაჯერებელი იყოს და ძალიან ძნელია ხა მე ძალიან გადაუხვია მთავარ აზრს ძალიან ძნელია ნამდვილი ამბის დაწერა. სწორედ ამის გამო, იმიტომ რომ ამასო წარმოუდგენია. წარმოუდგენია ნანახი რო აქვს. ამისთვის ეს ყველაფერი დალაგებულია. იმდენ დალაგებულია, რომ გონია რომ კითხველიც გაუგებს და რა დავეშავეთ თქვენ და მე, როდესაც არ ვიცით მაგალითად იმისთვის თუ თავისი მეზობელი ზია ალექსი იქნება თუ ზია
სხვა სახელი რო იმისთვის ეს კაცი არის უნაში ისეთი აქ თვალები ისე როგორ იცინის მის მიმოხრად ისო დიალექსის დაწერს იმისთვის ის არის და ჩვენთვის კიდე არაფერი არ არის იმიტომ რომ ის იმდენად დარწმუნებულია და მithumetes აი ნამდვილი სიზმრის გადმოცემა და იმისი აღწერა და თან ეს სიზმარი დაკავშირებულია რაზე იმოქმედა სინამდვილესთან რაც თქვა ცხოვრებაში რა დღეში იყო ადამიანი და როგორ იმოქმედა და ეს ძალიან რთულად აღსაწერია და რა ვიცი ძალიან ოღონდ ძალიან დამხმარებია ეს სიზმარი ძალიან მე სიზმარი რა თქმა უნდა არის რომ აი არც ყურადღებას არ მიაქცევს ადამიანი გინდაც ვთქვათ უფრო თქო მნიშვნელოვანი რაღაც ხდებოდეს ამ მაგრამ ხანახან შედარებით ისეთი არ უირალა და არა ისეთი თვალსისაცემი ამბავი რაღაც უფრო ის რაღაც გრძნეულ სიზმარივით არის და რაღაც ისეთი ფარული მნიშვნელობა აქვს და მე კიდე სიზმრის გულისხმობ პრობლემებიც რა ვიცი ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობის სულის კი არ მჯერა რომ იქ ის ნიშნავს რომ ვთქვათ კბილის ამოღება ცუდია მაქრი კი არ მჯერა ეს სიზმარშიდაც არის ალბათ და იქიდან გამომდინარე სრულწმენა მაგას არ გულისხმობ მაგრამ აი რაღაც ის გრძნეულია ჩაგონება რაღაც შეხანდახან არის კიდე აი მაგ ეგეთი სიზმრების დროს ადამიანმა ხშირად არც იცის ხოლმე იცით ის ძილ სიზმარშია თუ რაღაც საზღვარია იცით შოპენგაუერის აზრით ვერც ერთი ადამიანი ვერ ეტანს ზედმეტად მეორე ადამიანის მიახლოვებას ალბათ მათ გარკვეული დისტანცია ჭირდებათ მე სულ არ მინდა თქვა რომ ხელოვანი სათუთია და რაღაც ისეთი ფაქიზი მოპყრობა უნდა მაგრამ ნუ ეს ნამდვილია სინამდვილია რომ თავისი სამყარო რო აქვს ისეთ აი უბრალოდ მსმენელი იყო ერთი ცნობილი ფაქტი რომ ვერაფრით ვერ მოუსმენდა მუსიკას ნახევარ მეტრზე ახლო ეთქვა როგორც შედა ხოლმე ხა საკონცერტო დარბაზებში გვერდით ისე ვერ მოუსმენდა ეხო ყველა მსმენელი ეგეთი არ არის ზოგს მართლა არ შეუძლია ისეთ აი სხვა რომ ზოგს ზოგი ისე ირიყება და ისე აყვება ნაწარმოებს რომ არა აქვს მნიშვნელობა და ხა ხელოვანს ყოველთვის თავისი ხო ის თვლიდა იმით რომ ყოველს თავისი რაღაც სფერო უჩნდებოდა და ერთმანეთში რო არ შეიჭრასო ესო მაგისტრს არის საჭირო და რა თქმა უნდა ძალიან ადვილი წარმოსადგენია ჩვენთვის რომ ვან გოგმა და გოგენმა ერთმანეთი ვერ აიტანეს ერთ ოთახში როგორ შეიძლებოდა ესეთ ორ კაცს ეცხოვრა და ხელოვანი კაცის ცითი ფიქრი და მაინც თავი არ შეიძლება იცით აი თან რო ხატავენ და თან რაღაც უსმენენ და რაღაც არ ამგონია ის მაინც და მაინც ესეც არ ამგონია ცივიძახი იმიტომ რომ ძალიან ისეთი მართლა გარიყვა უნდა ისეთ ისეთი გარიყვა და ესე გვერდი გვერდით ის მარტოობის მარტოობაში ხდება ხოლმე ის მარტოობა რომელიც მეორე უნდა გადაიქცეს რაღაც ხალხისთვის ძალიან ბედნიერი საერთო ბედნიერებათ უნდა გადაიქცეს